საქართველოსა და ბულგარეთის გარემოს დაცვის სამინისტროებს შორის სულ ახლოს ხანებში ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება. სამომავლო თანამშრომლობის საკითხები გარემოს დაცვის მინისტრმა ბულგარეთის ელჩთან დღეს გამართულ შეხვედრაზე განიხილა. საუბრის თემა ასევე ტყის და ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული პრაქტიკული საკითხები იყო. ბუთი ავსტრიასთან ერთად გვეხმარება თვინინგის პროექტის განხორციელებაში, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. პროექტის მიზანს წარმოადგენს ნარჩენების მართვის სფეროში საკანონმდებლო ბაზის შემუშავება, სტრატეგიის შემუშავება და ასევე სამოქმედო გეგმის შექმნა. შესაბამისად, ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მოხარულნი ვართ, რომ ეს შეხვედრა შედგა. მიზანი იყო, რომ წარვდგომოდი საქართველოს გარემოს დაცვის ახალ მინისტრს. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავებით, რადგან ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ნარჩენების მართვის პროექტი, რომელშიც ბულგარეთი საქართველოსთან ერთად მონაწილეობდა, ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ პროექტად მიიჩნევა. ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა ურთიერთთანამშრომლობის შეთანხმებაზე და იმედი გვაქვს, რამდენიმე თვეში შედგება მაღალი რანგის შეხვედრა, სადაც ბულგარეთის და საქართველოს გარემოს დაცვის მინისტრები ხელს მოაწერენ მემორანდუმს. ეს მემორანდუმი შეიძლება გახდეს მყარი საფუძველი სამომავლო თანამშრომლობისთვის.